Madhava Kunja Bihari. Jaya Radha Madhava Kunja Bihari. Jaya Radha Madhava Kunja Bihari. Okay, so we're reading from Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Om Bhagavate Vasudevaya. Om Namo Bhagavate Vasudevaya. Namo Bhagavate Vasudevaya. So we're reading from Srimad Bhagavatam, Canto 6, Chapter 9, text number 43. ჩვენ ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამს მეექვსე სიმღერის მეცხრე თავის 43 ლექსს. And this is entitled The Killing of Vritrasura. I think. Is that right? Yes, Maharaj. ეს თავი დასახელებულია როგორც ვრიტრასურას მოვლინება. მოკვლა. Oh, what right verse? The appearance of the demon Maharaj, Vritrasura. Eh? The appearance of the demon Vritrasura, the title of the chapter. Right. I've got on a Kindle, so it's you can't, without going off the page, you can't. Anyway, let's have a look. So this is in prose, so it's not easy to recite. So I'll just recite it, otherwise we'll have a cacophony of cats and dogs. Yeah. Okay. Ata eva swayam tad upakalapaya samakam bhagavata parama gurustava charanashata palashachayam vividha vrijina samsara parishramo pasamana manim upashishtanam vayam yat kama enopassa ditaha. Ata eva, therefore. ასე რომ. Swayam, yourself. შენ. Tat, that. ის. Upakalpaya, please arrange. ხო მოაწყვე. Asmakam, of us. ჩვენ შორის. Bhagavataha, of the Supreme Personality of Godhead. უზენაესი უფლის მიერ. Paramaguraha, the Supreme Spiritual Master. უზენაესი სულიერი მოძღვარე. Tava, of you. შენი. Charana, of the feet. კერპების. Shata Palashat, like lotus flowers with hundreds of petals. ათასფურცელა ლოტოსის ყვავილები. Chayam, the shade. ჩრდილი. Vividha, various. სხვადასხვა. Regina, with dangerous position. საფრთხეები. Samsara, of this conditioned life. განპირობებული ცხოვრების. Parishrama, the pain. ტკივილის. Upashamanam, relieving. შვება. Upashritananam, the devotees who have taken shelter of your lotus feet. ერთგულები, რომელთაც შენს ლოტოსის ტერფებს შეაფარეს თავი. Vayam, we. ჩვენ. Yat, For which. რისთვისაც. Kamena, by the desires. სურვილებით. Upashaditaha, cause to come near. მიგვიყვანა შენი, ხო. The shelter of your lotus feet. შენი ლოტოსისდარი ტერფების ჩრდილში. Translation. Dear Lord, you are omniscient and therefore you know very well why we have taken shelter at your lotus feet, which provides shade that gives relief from all material disturbances. Since you are the Supreme Spiritual Master and you know everything, we have sought shelter of your lotus feet for instruction. Please give us relief by countering our present distress. Your lotus feet are the only shelter for a fully surrendered devotee and are the only means for subduing all the tribulations of this material world. თარგმანი. ძვირფასო უფალო, შენ ყოვლისმცოდნე ხარ, ამიტომ კარგად უწყი, რისთვის შევაფარეთ თავი შენს ლოტოსისდარ ტერფებს, რომელთა ჩრდილიც მატერიალური ყოფიერების თანმხლები ყველა ტანჯვისაგან შვებას გვანიჭებს. რადგან შენ უზენაესი სულიერი მოძღვარი ხარ და ყველაფერი იცი, გარიგების მისაღებად ჩვენ შენი ლოტოსისდარი ტერფების წინაშე ვიყრით მუხლს. გთხოვთ, არ დაგვტოვო ამ უბედურებაში, ამჟამინდელი ჩვენი გაჭირვება გააქარწყლე. შენი ლოტოსისდარი ტერფები შენზე ბოლომდე მონდობილი ერთგულის ერთადერთი თავშესაფარი და მხსნელია ამ მატერიალური სამყაროს ყველა უბედურებისაგან. Purport. By his divine, no, by the servants of His Divine Grace A.C. Bhaktivedanta Swami Srila Prabhupada. One need only seek shelter of the shade of the Lord's lotus feet, then all the material tribulations that disturb him will be subdued. Just as when one comes under the shadow of a big tree, the disturbances caused by the heat of the scorching sun are immediately mitigated, without one's asking for relief. Therefore, the whole concern of the conditioned soul should be the lotus feet of the Lord. The conditioned soul suffering from various tribulations because of existing in this material world can be relieved only when he seeks shelter at the Lord's lotus feet. განმარტება. ადამიანს უბრალოდ უფლის ლოტოსისდარ ტერფთათვის თავის შეფარება სჭირდება და მაშინვე ყოველგვარი მატერიალური გაჭირვებისაგან თავისუფლდება. ასეა პაპანაქება სიცხეშიც, როცა დიდი ხის ჩრდილში შეფარებული ადამიანი თხოვნის გარეშეც უმალ შვებას პოულობს. ამიტომ განპირობებული სულის მთელი ყურადღება უფლის ლოტოსისდარი ტერფებისკენ უნდა იყოს მიმართული და მხოლოდ მათი პოვნის შემდეგ ჰპოვებს შვებას მატერიალურ სამყაროში ყოფნით ათასგვარი უბედურებისგან გატანჯული განპირობებული სული. You finish? Yes, Maharaj. Okay, just a minute. Om Jnana Jnananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Nama Om Vishnu Padaya Krishna Prestaya Bhutale Srimate Bhakti Vedanta Swaminiti Namine Namaste Saraswati Deve Gauravani Pacharine Nirvishesha Sunyavadi Pastacha Deshitarine. Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shri Vasari Gaura Bhakta Vrinda Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. So this is carrying the story of Our Indra, he did a series of wrong things. ეს არის იმ ისტორიის გაგრძელება, სადაც ინდრამ შეცდომების სერია დაუშვა. And in doing so, he got the reactions for that. და ამის კეთებით მან შესაბამისი რეაქციები მიიღო. So it's not that when we become a devotee, we're immune from reactions. ეს ისე არ არის, რომ ჩვენ ერთგულები ვხდებით და უკვე დაცულები ვართ შედეგებისაგან. Actually, we become more responsible. სინამდვილეში ჩვენ უფრო პასუხისმგებლები ვხდებით. And if we make a mistake, Krishna rectifies us. და თუ კი ჩვენ შეცდომებს დაუშვებთ, კრიშნა ამის საპასუხოდ გვიპასუხებს. This is Krishna's kindness. ეს კრიშნას კეთილგანწყობაა. Why is it kindness? Because a good father doesn't fail to correct his children. რატომ არის ეს კეთილგანწყობა? იმიტომ რომ კეთილის მსურველი მამა ყოველთვის უსწორებს შვილს. But we can see that when a devotee doesn't act properly, then, this, it's like an extended, when we get into material consciousness, then there are so many reactions which comes unless we rectify. როდესაც ჩვენ ამ მატერიალურ სამყაროში ვართ, იმდენი ისეთი შედეგები მოდის, რაც ჩვენ გამოსწორებაში გვეხმარება. Here the demons were a threat to Indra. დემონები ემუქრებოდნენ ინდრას. He insulted his spiritual master, Brihaspati. მან თავისი სულიერი მოძღვარი ბრიჰასპატი შეურაცხყო. And the demons glorified their spiritual master, Shukracharya. და დემონებმა თავიანთი სულიერი მოძღვარი შუკრაჩარია განადიდეს. So Shukracharya benedicted them with so much power that they could defeat the demigods. და შუკრაჩარიამ ისეთი ძლევამოსილი კურთხევა მისცა მათ, რომ თავად ნახევარ ღმერთების დამარცხებაც კი შეეძლოთ. The demons don't generally defeat the demigods. დემონები ვერ ამარცხებენ ზოგადად ნახევარ ღმერთებს. Because the demigods are in the mode of goodness, therefore Krishna supports them because they're protecting the universe. როგორც ასეთი, ნახევარ ღმერთები სათნოების გუნაში იმყოფებიან და კრიშნა იცავს მათ, რადგან ისინი სამყაროს უზრუნველყოფენ. He's also protecting the demons as well. ის ასევე დემონებსაც იცავს. They've been chastised for their wrong activities. ისინი მკაცრად, ასე ვთქვათ, ისჯებიან თავიანთი ცუდი ქმედებების გამო. If they're not chastised, how will they know they're doing wrong? თუ კი არ დაისჯებიან, საიდან მიხვდებიან, რომ არასწორად იქცევიან? And so, but at this time, the Indra, he failed to offer respects to his spiritual master, and therefore he got a sinful reaction. თუმცა ამ შემთხვევაში ინდრამ ხელიდან გაუშვა შესაძლებლობა, რომ განედიდებინა თავისი სულიერი მოძღვარი, ამიტომაც ამის გამო რეაქციები მიიღო. And the reaction was that he lost the association of his spiritual master. და რეაქცია იყო ის, რომ მან დაკარგა თავის სულიერ მოძღვართან ურთიერთობის საშუალება. Lord Chaitanya was asked, what's the most, what's it? What's the most difficult situation that you could experience in this world? ერთხელ უფალ ჩაიტანიას კითხეს, რა არის ყველაზე რთული სიტუაცია, რომელიც შეიძლება ადამიანმა გამოსცადოს. And he said, I can't think of anything worse than losing the association of devotees. და უფალმა ჩაიტანიამ უპასუხა: არც კი შემიძლია წარმოვიდგინო იმაზე უარესი რამ, რაც ერთგულებთან ურთიერთობის დაკარგვაა. So, Indra, he lost the association of his own spiritual master. So that's like the cream of offenses. Cream, it's like a cake. It's on the top. It's on the top of the milk. Yeah. It's the best part of the milk. I So the understand. spiritual master is the best association. Yeah. ასე რომ ინდრამ დაკარგა შესაძლებლობა, რომ თავის სულიერ მოძღვართან ეურთიერთა, რაც წარმოადგენს ერთგულებთან ურთიერთობის ნაღებს. This verse is talking about the taking shelter of the spiritual master. ეს ლექსი საუბრობს სულიერ მოძღვართან თავის შეფარებაზე. Because the spiritual master is the external representation of the supersoul. იმიტომ რომ სულიერი მოძღვარი არის გახლავთ გარეგნული გამოვლინება ზესულისა. And so because he's the external representation, it means that he's actually as he has the same information that the supersoul has. და რადგანაც იგი გარეგნული გამოვლინება არის ზესულისა, ნიშნავს, რომ მას იგივე ინფორმირებულობა გააჩნია, რაც ზესულს. The interaction between devotees is not the same as the interaction between a materialistic person. ერთგულებთან ურთიერთობა მატერიალისტებთან ურთიერთობას როდი ჰგავს? Because the devotees are more in tune with Krishna. იმიტომ რომ ერთგულები უფრო ინტერესდებიან კრიშნათი. And therefore, Krishna can inform them things that an ordinary person wouldn't actually understand. და კრიშნას შეუძლია რომ ისეთი ინფორმაცია მიაწოდოს მათ, რომელსაც ჩვეულებრივი ადამიანი ვერ გაიგებს. And especially the spiritual master. და განსაკუთრებით კი სულიერ მოძღვარს. Prabhupada, he was reading the Bhagavad Gita, I think it's chapter 2, text 42. შრილა პრაბჰუპადა ერთხელ კითხულობდა ლექსს ბჰაგავად გიტასი, მეორე თავის 42 ლექსს. It's 41. 41-ეს უკაცრავად. And it talks about those who are on the path of devotional service are resolute in purpose. აქ საუბარია იმაზე, რომ ვინც ერთგულ მსახურებას ეწევა, უნდა ახსოვდეს მიზანი. And in the purport, Prabhupada says to keep resolute in purpose, the best way is to take shelter of a bona fide spiritual master. და შრილა პრაბჰუპადა კომენტარებში წერს, რომ რო გახსოვდეს მიზანი, შენ სულიერ მოძღვარს უნდა შეაფარო, შენ სულიერ მოძღვარს ტერფების ქვეშ უნდა შეაფარო თავი. And so Prabhupada couldn't fully understand this verse. Sorry, Maharaj. Prabhupada, he wasn't, he couldn't properly understand this verse. პრაბჰუპადა კარგად ვერ ხვდებოდა ამ ლექსს. And so he was reading one commentary by Vishwanath Chakravarti Thakur. და იგი ერთხელ კითხულობდა ვიშვანატ ჩაკრავარტი თაქურას კომენტარებს. And he said, and in that verse, we sing every morning in Guru Puja, about the spiritual master's instruction being our life and soul. და იქ ეწერა, რომ ჩვენ რასაც გურუ პუჯაზე ვმღერივართ ხოლმე, რომ უნდა მივიღოთ ჩვენი სულიერი მოძღვრის დარიგება, როგორც სული და მიზანი ჩვენი ცხოვრების. And that's when Prabhupada became really enlivened about fulfilling the desire of Bhaktisiddhanta Saraswati Thakur. და აი მაშინ აენდო შრილა პრაბჰუპადას ესეთი უფრო გაუძლიერდა სურვილი ბაქტისიდანტა სარასვატი თაკურას დარიგების მიყოლის. And he said, make the words of the spiritual master one with your heart. იქ ეწერა რომ გახადე შენი სულიერი მოძღვრის სიტყვები შენს გულთან ანუ შერწყი შენს გულთან. And that's exactly what Prabhupada did. და ზუსტად ესე მოიქცა პრაბჰუპადაც. And it's not that everything just fell into place automatically, but he had to really endeavor. ეს ისე კი არ მოხდა, რომ ყველაფერი დალაგდა ავტომატურად და არამედ ძალისხმევა მოუწია, რომ ჩაედო მას. But he had such strong faith that eventually he attained so much success. თუმცა მას ისეთი მყარი რწმენა გააჩნდა, რომ საბოლოო ჯამში წარმატებას მიაღწია. Whereas his godbrothers, they couldn't understand. They didn't have the same faith in Bhaktisiddhanta Saraswati Thakur's instruction. როდესაც მის სულიერ მოძღვრებს, მის სულიერ ძმებს არ მიუღწევიათ ესეთი წარმატებისთვის, რადგან ესეთი რწმენა არ გააჩნდათ თავისი სულიერი მოძღვრის მიმართ. And therefore they thought they didn't actually follow very strictly his instructions. და არ მიხვდნენ, შესაბამისად არ მიხვდნენ ესე მკაცრად თავისი სულიერი მოძღვრის მითითებებს. And they got into all kinds of trouble. და ისინი ყოველგვარ, ასე რომ ვთქვათ, გასაჭირში აღმოჩნდნენ. So, the principle is that, where else will we go for knowledge if we don't take it from the representative of Krishna? მთავარი მომენტი, მთავარი სათქმელი ის არის, რომ სხვაგან სად უნდა წახვიდეს სულიერი ცოდნის მისაღებად, თუ არა კრიშნას წარმომადგენელთან. And we can understand the authenticity of the spiritual master by reading Shastra. და ჩვენ სულიერი მოძღვრის ავთენტურობას შასტრის კითხვისგან ვიგებთ. Is he following Shastra? Is he instructing from Shastra? მიჰყვება თუ არა იგი შასტრას, იძლევა თუ არა იგი შასტრების დარიგებებს. So if we follow this principle, we cannot be without knowledge. თუ კი ჩვენ მივყვებით ამ პრინციპს, ცოდნის გარეშე ვერ ვიქნებით. And this is what Indra didn't do. და ზუსტად და ესე არ მოიქცა ინდრა. And therefore one thing led to another. და შესაბამისად ერთმა ქმედებამ მეორე გამოიწვია. He lost the association of his spiritual master. მან დაკარგა თავისი სულიერი მოძღვრის ურთიერთობა. And then he prayed to Lord Brahma, and he told him to take shelter of Vishvarupa, who was a very advanced Brahman, the son of Twasta. და შემდეგ იგი წავიდა ბრამასთან და სთხოვა, რომ ესე იგი შეეფარებინა თავი ვიშვარუპასთვის, რომელიც ძალიან წინწასული ბრაჰმანი იყო, შვილი ტვასტას. But this was second best. თუმცა ეს მეორე ადგილოსანი იყო, ასე რომ. And so, Vishvarupa, he had some demoniac blood in it from his mother's side. და რადგანაც მას ვიშვარუპას დედის მხრიდან დემონებთან ჰქონდა კავშირი. And so when he was doing the sacrifice for Indra, to get a coat of armor to protect the demigods from the demons, He was also giving a share to the demons. და როდესაც იგი, ასე რომ, როდესაც იგი ცდილობდა, რომ ჩაეტარებინა მსხვერპლშეწირვა ინდრასთვის და ბრაჰმას, ასე ვთქვათ, დამცავი მანტრა წარმოეთქვა, ამ დროს დაცვა დემონებსაც გაუგზავნა. So what to do in that situation? What would you do? რას იზამდით ესეთ სიტუაციაში თქვენ? At that point he should have taken shelter of the Supreme Personality of Godhead. ამ მომენტში მას უფლის მფარველობა უნდა მიეღო. But more the passion, and he just chopped all his heads off. თუმცა ვნების მოდუსის გამო მან თავი მოაჭრა. I mean, ყველა თავი მას. That would definitely make things better, wouldn't it? და ეს რა თქმა უნდა არ გამოასწორებდა სიტუაციას, ესე არ არის? Well, that's what we do in the mode of passion. We do the most stupid things. თუმცა ვნების მოდუსში ზუსტად ესე ვიქცევით ხოლმე, ყველაზე სულელურ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. I'm not saying Indra's stupid, but I'm just saying that when we're in the mode of passion, that's what we do. მე არ ვამბობ, რომ სულელური გადაწყვეტილებებია ეს, თუმცა ვამბობ, რომ არ არის საუკეთესო გადაწყვეტილებები ნამდვილად. And so then he created, so then what happened then? So then Twasta sent, he retaliated by performing a sacrifice where this huge demon came out of the sacrifice to kill Indra. და ამის გამო ძალიან გაღიზიანებული, who was he retaliated, Maharaj? Twasta. ტვასტა. ტვასტა, მისი მამა ძალიან გაღიზიანებული იყო, ამიტომაც მეორე დემონი გამოუშვა, რომ ნახევარ ღმერთები მოეკლა. He was Vishvarupa's father. ის ვიშვარუპას მამა იყო. And so that's the situation now. და ეხლა ზუსტად ამ სიტუაციაში ვართ. It'd been much better if he'd actually respected his spiritual master. და უფრო მარტივი იქნებოდა თუ თავის სულიერ მოძღვარს უბრალოდ პატივს მიაგებდა. So now the demigods are coming to their senses, think, wait a minute. So now they realize they're really in trouble. So they now praying to Lord Vishnu. და ნახევარ ღმერთებმა ეხლა რო გაიაზრეს ეს მთელი სიტუაცია, მიხვდნენ, რომ ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდნენ, ამიტომაც წავიდნენ და ვიშნუს მიმართეს. If they had done that in the first place, they wouldn't have been in this mess. პირველ რიგში რო ეგრე მოქცეულიყვნენ, ასეთ გაუგებრობაში არ აღმოჩნდებოდნენ. And we do it every morning. We have an opportunity to take shelter of Lord Krishna. ყოველ დილით ჩვენც გვაქვს ესეთი შესაძლებლობა, რომ უფალ კრიშნას შევაფაროთ თავი. By chanting the holy name. წმინდა სახელების გალობით. If chanting 16 rounds means, we've got, I don't know how many names there are in 16 rounds, but we've all those opportunities to, when we're chanting, to, mindfully take shelter of Krishna. და არ ვიცი ზუსტად 16 წრეში რამდენი სახელი არის, თუმცა ნამდვილად გვძირავს ეს კრიშნაზე ფიქრში. And when we chant in a humble, prayerful mood, we get that shelter. როდესაც ჩვენ ვგალობთ გულწრფელი, თავმდაბალი განწყობით, მაშინ ჩვენ ესეთ მფარველობას ვიღებთ მისგან. Krishna takes care of the problems. ანუ კრიშნა აგვარებს პრობლემებს. So, devotional, that's devotional service is just, taking shelter of Krishna. ეს არის ერთგული მსახურება, მიიღო კრიშნას მფარველობა. And everything we need to know or do will be taken, will be given to us. ყველაფერი, რაც გვჭირდება, რომ ვიცოდეთ ან დაგვჭირდება, ყველაფერი მოგვეცემა. Okay. Acharya mam vigyaniam navamanyati karchit amartya buddha suyata sarvadeva maya guru. So this is from the 11th canto of the Srimad Bhagavatam. ეს მე რაც წარმოვთქვი გახლავთ მეთერთმეტე თავისგან შრიმად ბჰაგავატამის. He says one should know the Acharya as myself. აქ ნათქვამია, რომ პიროვნება უნდა იცნობდეს აჩარიას როგორც მე. როგორც And not disrespect him in any way, thinking him an ordinary person. და არ შეურაცხყოფოს იგი იმის ფიქრით, რომ იგი ჩვეულებრივი პიროვნებაა, არანაირად არ შეურაცხყოფოს იგი. Because he is a representative of all the demigods. იმიტომ რომ იგი ყველა ნახევარ ღმერთის წარმომადგენელია. In other words, the demigods are devotees, and he is actually the best devotee. ნახევარ ღმერთები ერთგულები არიან, ხოლო ის საუკეთესო ერთგულია. Got this nuisance thing, wait a minute. How do you get these? There's something come across my screen. I can't get it off. What comes on your screen, Maharaj? It's just a... Anyway, I'll just ignore it. It'll go away eventually, hopefully. So the spiritual master is actually, he's actually a representative of Lord Nityananda or Srimati Radharani. სულიერი მოძღვარი წარმომადგენელია ან ნიტიანანდა პრაბჰუსი, ან შრიმატი რადჰარანის. ჩემთან გაჭედა? თუ არა, ჩვენთანაც. აა, ეტყობა კომპიუტერი დაუჯდა მაჰარაჯს. ალბათ ტელეფონით შემოღვა ახლა. ჰარე კრიშნა რათა ფავა მატაჯი, ჰარე კრიშნა დევარატა პრაბჰუ. ჰარე კრიშნა ერთგულებო. ოთ მიიღეთ ჰარე კრიშნა ლუკ, ჰარე კრიშნა. რახან ამდენი ხანი არ შემოდის მაჰარაჯი, ესე იგი დაიცეთ. ან და დაურეკო ჯობია, ან მისწერო ან რაღაც. რუქი გაეთიშა ალბათ ან რაღაც ეგეთი. გაურეკალო ხო? Какие стихи идут, да? После этого стиха вдруг последующий вообще. მაჰარაჯმა თქვა, რომ ეხლავე შემოვალ. ხო, ჯაი, ჰარე კრიშნა. So internet went off. ინტერნეტი გამეთიშა. I had to put my phone on. I'm working from my phone now. კარგით, ეხლა ტელეფონიდან გავაზიარე და ტელეფონიდან მუშაობს. You got to be a technician as well here. Anyway, don't say that. And okay, so we were talking about Nityananda is the Adiguru. ასე რომ ჩვენ ვსაუბრობდით, რომ ნიტიანანდა ადიგურუ გახლავთ. And Radharani is all, oh, Radharani is actually our guru as well. და სინამდვილეში ასევე რადარანიც ჩვენი გურუა. So, Radharani is one who engages everybody in Krishna's service. რადარანია ის, ვინც ჩართავს ყველას კრიშნას მსახურებაში. And the temple commander or the temple president is a representative of Radharani. და ტაძრის პრეზიდენტი რადარანის წარმომადგენელი გახლავთ. So everybody should do what the temple president wants, all right? ასე რომ რასაც ტაძრის პრეზიდენტი ამბობს, ყველამ უნდა შეასრულოს იგი. Does everybody agree? ეთანხმება ყველა? Okay. Yes. Very good. Otherwise, you're actually and okay, so that's it really. კარგით, ამის თქმა მინდოდა. Let's have a look. I've got some. Prabhupada speaks here. Just a minute. კარგით, ეხლა პრაბჰუპადა საუბრობდა აქ, ეხლავე მოვნახავ. He says, Pradyumna, the next, talking about the offences against the holy name. აქ საუბარია, ასე რომ ვთქვათ, შეურაცხყოფებზე წმინდა სახელების მიმართ. And if we disrespect the guru, it's called guru avagya or offense. თუ კი გურუს არ პატივს არ ვცემთ, მაშინ ავაგია, ანუ გურუს შეურაცხყოფა ქვია. And so Pradyumna says, because the spiritual master is an external representation of the internal Krishna, which is the supersoul. და აქ პრადიუმნა საუბრობს, რომ რადგანაც სულიერი მოძღვარი გახლავთ გარეგანი გამოვლინება უფლისა, რომელიც შიგნით არის. So it says, whatever the spiritual master says is to be taken exactly what Krishna's desire is. რასაც სულიერი მოძღვარი ამბობს, ეს პირდაპირ კრიშნას სურვილია. Says Krishna is Paramatma within everybody's heart. კრიშნა პარამატმას სახით ყველას გულშია. But we cannot see him, therefore he's called adhoksaja, he cannot be perceived with our senses. თუმცა ჩვენ მას ვერ ვხედავთ, ამიტომაც მას ადჰოქშაჯა, ანუ გრძნობებით შეუცნობელი ეწოდება. And so Prabhupada replies, not different, not different from God. ასე რომ პრაბჰუპადა წერს, არ განსხვავდება ღმერთისგან. Of course, the spiritual master, we never take things blindly. რა თქმა უნდა, ჩვენ სულიერი მოძღვრისგან ბრმად არაფერს ვიღებთ. Otherwise, this is also, not in Bhagavad Gita 4.34, it mentions that, to follow blindly is not recommended. ასე რომ ბհაგავად გიტაში მეოთხე თავის 34 ლექსში მითითებულია, რომ ბრმად გაყოლა არ არის პროცესი. So this is what I said. Praniprashnena, that we inquire submissively. ასე რომ ნათქვამია პარიპრაშნენა, ანუ უნდა გამოვკითხოთ სულიერი მოძღვარი რწმენით. So we get a clear understanding of what he means. რომ მკაფიო მნიშვნელობა გავიგოთ, რასაც იგი გულისხმობს. So, Prabhupada's disciples, they actually question him like anything. პრაბჰუპადას მოწაფეები მას კითხვებს უსვამდნენ ძალიან ბევრ კითხვას. And so we shouldn't be shy to ask questions. ასე რომ ჩვენ არ უნდა შეგვრცხვეს კითხვების დასმა. This is a symptom of a disciple. ეს მოწაფის სიმპტომს წარმოადგენს. That is inquisitive. რომ მას აინტერესებს. And this is why Bhaktisiddhanta Saraswati Thakur accepted Prabhupada as a disciple. ასე ზუსტად ამის გამო ბაქტი სიდანტა სარასვატი თაკურამ შრილა პრაბჰუპადა მიიღო მოწაფედ. Prabhupada said when he was put forward for initiation, as soon as Bhaktisiddhanta heard his name, says, yes, I shall initiate him. He likes to hear. როდესაც მისი ინიციაციის მიღების დრო დადგა და წარუდგინეს ბაქტი სიდანტა სარასვატი თაკურას, მან თქვა, დიახ, მე მინდა რომ მას ხელდასხმა მივცე, რადგან იგი მას მოსწონს მოსმენა. Okay, so we can stop there, and we can, if there any questions or any comments. კარგით, არის რაიმე შეკითხვები ან კომენტარები? ახლა აქ შეგვიძლია გავჩერდეთ. We're not moving on unless there's any questions. Okay. ანუ არ გავაგრძელებთ თუ კი რამე შეკითხვა არ იქნება. კრიშნა სმარანა პრაბჰუ. Yeah. Не подключился микрофон. Ой, Харе Кришна, мои поклоны. Примите, пожалуйста. Hare Krishna, please accept my obeisances. У меня такой вопрос появился. I have a question. Что считается невыражением почтения духовному учителю? Ну, то есть, как понять, что мы не выразили почтение? What can be considered as neglecting the spiritual master, not paying him obeisances or respect? What? I didn't hear the What first can be considered as not paying respect to the spiritual master? Well, Indra, he ignored him when he walked into the assembly. He was puffed up with his opulence. And even though he saw his spiritual master walk in, he should have got down and paid his obeisances to him. Maharaj, should I try to also translate the question? Yeah. Into Georgian. Thank you. ანუ შეკითხვა ესეთი გახლავთ, მარიამ. Oh, she heard. She was speaking in Georgian, weren't she? No, I'm interpreting it to Russian, Maharaj. You're interpreting who? I'm interpreting Russian English version. She was speaking in Russian, not in Georgian. Okay. So, ანუ შეკითხვა ესეთი გახლავთ, რომ რა იგულისხმება სულიერი მოძღვრისადმი უპატივცემულობაში? და მაჰარაჯმა უპასუხა, რომ სულიერი მოძღვრის უპატივცემულობა ინდრამ გამოხატა იმით, რომ რახან მას დაავიწყა ამ სიმდიდრემ და ყოველგვარმა, ასე ვთქვათ, დიდებამ თავისი რეალური მდგომარეობა, იგი სულიერი მოძღვრის შემოსვლისთანავე მან არ დაუთმო თავისი ადგილი სულიერ მოძღვარს. Well, now I answer, right? უპასუხე შეკითხვას. I forgot what the question is. А если, например, духовного учителя нету рядом, то есть физически, а на расстоянии, как мы можем не выразить ему почтение? Как это проявляется? Через что? Отключи микрофон, пожалуйста. If the spiritual master is not close by your side, in a sense, he is far away. So how can this disrespect happen? Is it possible to show disrespect when such a distance is existing? Yeah, we follow his instructions. That's the best way to follow, to give respect. თუ კი სულიერი მოძღვარი არ არის ახლოს და რაში გამოიხატება მაშინ ჩვენი პატივისცემა მის მიმართ, თუ სწორად გავიგე შეკითხვა, მარიამ. და ჩვენ მივყვებით მის მითითებებს. მაჰარაჯმა უპასუხა. And we can keep a picture of the spiritual master as well to remind us. და ასევე ჩვენ სულიერი მოძღვრის სურათს ვიტოვებთ ხოლმე, რომ გაგვახსენდეს იგი. Okay. კარგით. А тут еще Кришна Смарана Прабху хочет задать вопрос. Спасибо. Мои поклоны. Thank you very much. Krishna Smarana Prabhu also wants to post the question. Харе Кришна Махарадж, спасибо за лекцию. У меня вот такой вопрос, что Махарадж упомянул об отношении с преданными. Отношения с преданными. Ага. You have mentioned that the relationship with the devotees is important. Отношения с преданными, чтобы были духовными, наверное, надо быть самим на духовном уровне, чтобы эти отношения были глубокими и естественными. Так ли это? Или отношения сразу можно быть очень такими естественными и очень близкие отношения развивать? Отключите, пожалуйста. So for this relationship with the devotees, or is it that they immediately, when you start to interact with them, no, you should be or yourself on a spiritual level already to have a proper interaction with the devotees? Or is it possible that simply this relationship will deepen if you are just sincere and eager to have such association? Yeah, we can't change our position immediately. Мы не сможем, естественно, свою, значит, позицию моментально сменить, свое состояние. Did Luca translate it? No, Maharaj. Дадим Луке тоже перевести. კალინდი მატაჯი, გთხოვთ ქართულადაც რომ გადათარგმნოთ, თუ არ შეგიძლიათ. კარგად ვერ გავიგე შეკითხვა. Да, Лука попросил меня перевести на грузинский тоже. ესე იგი, კითხვა იყო ისეთი ურთიერთობები ერთგულებთან, რომ გქონდეს წესიერი, თავადაც ჯერ უნდა უკვე რაღაც სულიერ პლატფორმაზე იმყოფებოდე და შემდეგ ეგ აეწყობა ეს თუ შესაძლებელია უბრალოდ ესეთი გულწრფელი იყო და გქონდეს სურვილი, რომ ესეთი ურთიერთობები დაიწყოს. მაჰარაჯმა თქვა, რომ დამავიწყდა რა თქვა მაჰარაჯმა უკვე ქართულად. Maharaj, we interpreted in Georgian the question. So what is the answer now? We didn't remember, sorry. I forgot the answer, Maharaj, I'm sorry. We can't change our position straight immediately. Okay. ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენ არ შეგვიძლია რომ შევცვალოთ ჩვენი პოზიცია უცებ. And so therefore we follow the process of Vaishnava etiquette, Vaishnavachar. ასე რომ ჩვენ მივყვებით ვაიშნაურ ეტიკეტს, ვაიშნავაჩარ. Even though we may not be Even though it may be difficult to follow, eventually we'll develop that, that habit of following, and then as we become purified, it'll become more natural. და ზუსტად ამის გამო, რომ ჩვენ თავიდანვე გვიჭირს, რომ მივყვეთ ამ ეტიკეტს, და მაგრამ ვაქცევთ მას ჩვევად, შემდეგ ეს უკვე დაგვეხმარება. So it doesn't matter whether we're actually how materially contaminated we are or spiritually elevated. If we follow the standard Vaishnava etiquette, it'll be acceptable. ანუ აზრი იმაშია, რომ არა აქვს მნიშვნელობა რამდენად დაბინძურებულები ვართ ჩვენ ან სულიერად ამაღლებული, თუ კი ჩვენ ვაიშნაურ ეტიკეტს მივყვებით, ეს მისაღები ურთიერთობა იქნება ერთგულებთან. We call everybody Prabhu. ჩვენ ყველას პრაბჰუს ვუწოდებთ. Well, there's different ways that devotees call people Prabhu. თუმცა არსებობს ასევე სხვადასხვა სახის მიმართვა, როდესაც პრაბჰუს უწოდებენ, ხო? Yeah, there's Prabhu. მაგალითად, ესეთი მიმართვა არის პრაბჰუ. And there's Prabhu. ან პრაბჰუ. What are you doing? რას შვები? So, but still, we're at least saying Prabhu. You know. თუმცა, ნუ, ყოველ შემთხვევაში მაინც ხომ ვამბობთ პრაბჰუს. Okay. კარგით. Is Krishna Smarnas? Okay. Okay, so thank you for joining. Devarata Prabhu has a question, Maharaj. Oh, I thought you were waving. Go on. გთხოვთ, დევარატა პრაბჰუ. თქვენი ხმა არ ისმის. ქართულად თუ რუსულად? ქართულად. მე ესეთი შეკითხვა მაქვს. თუ ჩვენ მივყვებით ვაიშნავურ ეტიკეტს, ჩვენი ურთიერთობები ხომ არ იქნება მექანიკური, რადგანაც სახლში გვექნება ვაიშნავური ეტიკეტის ჩამოწერილი და ურთიერთობები ხომ არ იქნება მექანიკური. თუ ხომ არ ჯობია, რომ ვაიშნავური ეტიკეტის შესწავლით ჩვენ გამოგვიმუშავდეს თვისებები, რომელიც სწორ ემოციებს გამოიწვევს. გამიგეთ? ანუ პირდაპირ რო ყველა ცხოვრებისეულ სიტუაციაში ვაიშნავური ეტიკეტი მოვიშველიოთ, შეიძლება ჩვენი ემოციები მექანიკური გახდეს. ეს არის სწორი. Maharaj, Devarata Prabhu is asking that is it proper that in every life situation we use Vaishnav etiquette as our behaviors, proper as our behavior, and that is not it maybe led us to be our relationship will be something like a mechanical relationship with devotees. Is it not proper that by studying the Vaishnav etiquette we understood the proper emotions, or we generate proper emotions out of studying the Vaishnav etiquette? Which of these two is correct way? The concern is that if we use Vaishnav etiquette in life's every situation, then our relationship may become mechanical. Is it a proper understanding? მე მგონი მთლად სწორად არ გადათარგმნე. არა, როგორ არა? მე მგონი სწორად გადაითარგმნა. Okay. Okay. So we may not be able to put our heart and soul into Vaishnava Etiquette immediately, because we're very much controlled in the beginning, at least, by the mode of passion and ignorance. ჩვენ დასაწყისში ვაიშნაური ვაიშნაურ ეტიკეტში ჩვენს გულს და სულს ვერ ვდებთ თავიდან, რადგანაც დასაწყისში ვნების და უგუნურების მოდუსის გავლენის ქვეშ ვართ. But as quickly as possible, we should try to imbibe the mood of Vaishnava etiquette. თუმცა რაც შეიძლება მალე უნდა შევითვისოთ ეს ვაიშნაური ეტიკეტის ასე რომ ვთქვათ, განწყობა. If we still remain in, that we don't develop the mood, then it means we're doing something wrong. ანუ თუ კი ეს განწყობა არ ვითარდება, მაშინ სწორი განწყობა არ ვითარდება, მაშინ ესე იგი რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. Prabhupada was asked, how will we know a devotee? How can we tell who's a devotee? პრაბჰუპადას ჰკითხეს, როგორ უნდა მივხვდეთ, ვინ არის ერთგული? And he said, he'll be a perfect gentleman. და მან უპასუხა, ის ვინც საუკეთესო ჯენტლმენი, ანუ სრულყოფილი ჯენტლმენი ვინც არის? ის. So, and so it takes practice and purification. ანუ ეს პრაქტიკას და განწმენდას მოითხოვს. And humility. და თავმდაბლობას. If we have humility, it'll be easier to practice. თუ კი თავმდაბლობა გვაქვს, ადვილად შეიძლება პრაქტიკა. And we get humility by hearing. და თავმდაბლობას მოსმენით ვინვითარებთ. How wonderful Krishna is and how fallen we are, so very quickly we'll start to understand our position. როგორი საოცარია კრიშნა და როგორი დაცემულები ვართ ჩვენ ამის გაცნობიერებით, ჩვენ ვმაღლდებით. So by serving those devotees, we get an affinity for hearing. და ესე იგი და ამ ერთგულებთან ერთგულების მსახურებით ჩვენ მათ სიახლოვეს მოვიპოვებთ და სმენის სურვილს. Shushushushwadhanasya Vasudeva Gataruchi Syam Mahat Seva Vipra Punya Tirtha Nishevanat. And by serving those devotees who are free from vice, great service is done, and by that service we get affinity for hearing. ამ ლექსში ნათქვამია, რომ იმ ერთგულების მოსმენითა და გაგებით, ვინც თავისუფალია, free from what, Maharaj? Free Vice means sinful activity. Vice. ანუ ის ვინც განთავისუფლებულია ცოდვითი საქმიანობებისგან, ხო, მათი მოსმენით ჩვენ სმენის სურვილს და სიახლოვეს ვიძენთ. And then Shrinvatam Svakatha Krishna Punya Shravana Kirtana. The heart becomes Hridyantak Stoya Bhadrani Vidunoti Suritsatam. Vidunoti, all these sinful things in the heart, in the hrit, in the heart become purified. და ეს გულში არსებული ყოველგვარი სიბინძურე იწმინდება ესეთი პროცესი. So we just keep serving and hearing. ასე რომ ჩვენ უბრალოდ ვაგრძელებთ მოსმენასა და მსახურებას. Okay. Okay, thank you everybody. კარგი, გიხდით ყველას. Usually we can do 15 minutes of Manjari Kadambini. And if anybody wants to stay on, they're welcome. If not, so they can leave. ჩვენ ახლა დავასრულებთ შრიმად ბհაგავატამის შეხვედრას და როგორც 15 წუთი, როგორც ყოველთვის, მათურია კადამბინის წავიკითხავთ, ვისაც გსურთ, შეგიძლიათ დარჩეთ, ვისაც არ გსურთ, რომ დატოვოთ შეხვედრა, პრობლემა არ არის. მადლობა. დიდი მადლობა ლექციისათვის, ბოდიში მე დაგტოვებთ. Thank you, Maharaj, for the lecture. Sorry, I will leave. Okay, no problem. Thank you, Devrat Prabhu. Anybody can leave, no problem. როდის გნახავთ აქეთ? When we will see you, Maharaj, here in Tbilisi? In middle of, I think it's the 15th of September. 15 სექტემბერს. Srila Prabhupada ki jai. Grantharaj Srimad Bhagavatam ki jai. Jai. Ananda Swami Maharaj ki jai. Jai..